25 წლის შემდეგ ვაღებთ ჩვენი სკოლის კარს. სადაც გაიზარდეთ, იგივე კედლები. როგორ განვითარდა ეხლა, მინდა რომ ჩემი ემოციები შეიძლება ვერ ვთქვა ეხლა და სიტუაცია თავს რო გამიჭირდება ფილოლოგიის მასწავლებელს დამეთანხმებით ალბათ არც ისე კარგია, მაგრამ შევეცდები რაღაცას ამ ემოციებს თავი მოვუყარო, სიხარულს თავი მოვუყარო და რამდენიმე სიტყვით მოგესალმოთ. საოცარი დღეა დღეს, საოცარი იმდენად, რამდენადაც 25 წლის წინანდელმა კურსდამთავრებულებმა გადაწყვიტეს, ისევ ერთად შეკრება, ისევ თავის მოყრა იმ პირველ სასწავლო ცენტრში, სადაც თქვენ პირველად აიღეთ დედაენა, სადაც გადაშალეთ და პირველი ალია ისწავლეთ. ეს საოცარი გრძნობაა და დაუვიწყარი დამეთანხმებით. რამდენი წელიც არ უნდა მოგემატოთ, აი ეს წლები, აი ეს პირველი კლასი, პირველი მერხზე გადაშლილი დედაენა და პირველი მასწავლებელი არასოდეს არ დაკარგავს თქვენს მეხსიერებას. არც არასოდეს სხვა მასწავლებლები დამეთანხმებით. და საოცარი განცდა და გრძნობაა ეს. მე ახლა ბოდიშს გიხდით, რომ ინფრასტრუქტურულად გამართული სკოლა ვერ დაგახვედრეთ, მაგრამ სამაგიეროდ ვამაყობ იმით, რომ ამ სკოლამ თქვენ უდიდესი სიყვარული გაგატანათ, ღირებულებები გაგატანათ უდიდესი ადამიანური, რასაც ქვია მეგობრობა, პატრიოტიზმი, ურთიერთპატივისცემა, პატიოსნობა, შრომისმოყვარეობა, ერთგულება და ასე შემდეგ. ეს გამოიხატა ჩვენს დამოკიდებულებებში, ჩვენს ურთიერთობებში და მე ვარ ცამდე ამაღლებული დღეს, რომ დღეს თქვენ სახეებს ვხედავ. ისევ ბავშვურ სახეებს, ფრაგმენტებივით მიდის ჩემ წინ თქვენი ბავშვობა და არც ის მავრიცხდება, ათულის რო ვეუბნებოდით, მე ყურს აგიწევა ძმას და შენ თავი დაწიე მერე ხო. ასე რომ ძალიან კარგები ხართ. სიამოვნებს, რომ თავი მოაბით აი ამ ნეტად მნიშვნელოვან შეხვედრას, გესალმებით, გლოცავთ და გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღე ყოფილიყოს საწინდარი მომდევნო თქვენი შეხვედრებისა, ახლო ურთიერთობებისა და თუ ჩვენც ვიქნებით თქვენს გვერდით, გაგვიხარდება, თუ არა და თქვენ იყავით ერთმანეთის გვერდით და. ესეც ძალზედ მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ვერთები ბატონებო ამ დღევანდელ დღეს გილოსავთ ამ მართლაც ბრწყინვალე დღეს. ჩემო გახარება საზღვარი არ ქონდა როცა მითხრა მამუკამ რომ რაღაცა გამიკავშირდა რომ ვიკრიბებითო ბავშვებიო და ყველანი იქნებიანო და ესეთი ერთ საღამოს შევიკრიბებითო და ძალიან კარგია გილოცავთ აი ამ დღესადღეებს. მით უმეტეს ეხლა უფრო მაშინ თქვენ რომ მეცხრე კლასელი იყავით და მე რომ სკოლაში ვმუშაობდი ასაკობრივად მაინდა-მაინც განსხვავება დიდი არ იყო ჩვენ შორის და თითქმის თანატოლებივით ვიყავით და ხო და აი ყველაფერი სასიამოვნოდ გასახსენებელია ის დრო, ის წუთები, ის თუნდაც გაკვეთილზე შემოსვლა და ის თემა რაც ხდებოდა სკოლაში. ძალიან კარგი იყო, გავიხსენებთ მაგ სიტუაციებსაც. გისურვებთ. და მე ხა სპეციალურად დიდხანს ისურვებთ ჯანმრთელობას და კარგად ვერაფერი. ძალიან კარგია, გილოცავთ ჩემო კარგებო. მართლაც ასე ახლა გადავხედე შვილს, მართლაც და რომ მივყევი ეხლა. გახმოჩნდა რომ მე და ზაზა ვართ, რომელიც დავდივართ ფეხზე. დანარჩენები ასე ვთქვათ, ზოგი ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს, მაგრამ შეიძლება და ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს, რომ დღეს თქვენს გვერდით ყოფილიყო, თუ არა დარწმუნებული ვარ, რომ აქ იქნებოდა. ზოგი გამოგვაკლდა ნახეთ ნუ შენ დიანა მასწავლებელი, მაგრამ მე როგორ ხარ და მერე მეკითხება რომელი გადახარ? არა, ზაზა რა მითხრა ზურიანა, შენმა ნაზი დაამთავრაო, მითხრა, ხო არ გაგითხოვებიაო და ნაზი თქვენ ხო გასათხოვარი გომოყავს. არა, მე ვნახე რა, მივესალმე მიცნო როგორ ახარო ბავშვები როგორ არიანო და კარგად მithქნა, მერე მეკითხება რომელ კლასში ხარ? არა უშავს. ეს ასაკის ბრალია, ვის რა დაგვემართება და რა ვიქნებით, არ ვიცი, მაგრამ გადავხედე თქვენს ჟურნალს და სიამაყით გადავავლე თქვენს მოსწავლეობას თვალი, თქვენს ბავშვობას, თქვენს ანცობებს, თქვენს საოცარ დამოკიდებულებებს და იმ დაუვიწყარ დღეებს და წუთებს და წამებს, რომლებიც თქვენ ამ კედლებში გაიარეთ, ხალხნო. და მე არ ვიცი ეხლა თქვენი აი გამოიარეთ გარკვეული ასაკი, ხო, უკვე რამდენი წლისები ხართ? უკვე 40 წლის და აი რაღაც პერიოდი, რაღაც დრო, თუ გინდ ღამით, ძილის წინ, რაღაც თვალი არ გადაგევლოთ თქვენი ბავშვობისთვის და იმ საოცარი დღეებისთვის, რომელიც თქვენ გაიარეთ და რომელიც ნამდვილადუდარდელია, აი ამას დამეთანხმებით, ალბათ რომ არ არსებობს ასეთი ვინმე. რა არის იცით მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი ის არის, რომ რეალიზებულები ხართ უკვე ცხოვრებაში და თითოეული თქვენგანის ყოფას და ცხოვრებას ახლოს თუ არა შორიდან მაინც ვადევნებ თვალს. და ჩემთვის მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეული თქვენთაგანმა, თითოეულმა თქვენთაგანმა საკუთარი ადგილი იპოვეთ ცხოვრებაში. თითოეულმა თქვენთაგანმა ღირსეული ადგილი დაიმკვიდრეთ და უკვე ოჯახის, ასე ვთქვათ, უფროსებიც ხართ, უძღვებით თქვენ საოცარ ოჯახებს და პატრონობთ თქვენს ოჯახებს და მიყვებით ლამაზად ცხოვრებას. ამაზე კარგი მასწავლებლისთვის არაფერია, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი მეორე შვილები ხართ. ჩვენი შვილები, რომლებზედაც გვიფიქრია, რომლებზედაც გვიზრუნია და რომლებიც ჩვენთვის მნიშვნელოვანნი არიან. ამიტომ ეხლა ვიდრე მე გავაგრძელებ და მე არ იცით თქვენ რომ არ მომწინდება საუბარი თქვენზე. ეხლა თქვენ რა საქმიანობთ? გაგვაცანით კიდევ თქვენი თავი პატარა მოკლე ბიოგრაფიით და აი მეც გავიგებ თქვენი ყოფის შესახებ და ვიამაყებ კიდევ უფრო და უფრო. გიორგი. ბატონო, პირველ რიგში აი მე რა მეც დიდ მადლობად გადაგიხდით, რომ გამოძებნეთ დრო და აი რომ ჩვენთან ერთად ხართ, მადლობა ერნა მოსწავლებელო, ზაზა მასწავლებელო და თითოეულ ჩემს ამხანაგს მინდა მადლობა გადაუხადო, რომ მართლაც გამოძებნა დრო და აი ეს ამდენი ხნის მერე მოვახერხეთ და ერთად ვართ და მართლაც ძალიან მიხდარია, ძალიან მონატრებული მყავდა თითოეული თქვენთაგანი და ძალიან ბედნიერი ვარ დღეს. 25 წელი მართლა პატარა დრო არ არის, ძალიან დიდი დროა, რავი. ახლა ნუ ისტორიისთვის არაფერი არ არის ზაზა მასწავლებელო 25 წელი ეხლა ერთი წამიც არ არის, მაგრამ ადამიანებისთვის დიდი დროა რა, დიდი დროა და რავი, ბევრი რამე შეიცვალა, მართლა ყველა მიხარია, რომ ეს რაღაც ყველა რეალიზებულია, ყველა კარგად არის. დასაოჯახებელი მყავს რამოდენიმე ხა იმაში რომ რამოდენიმე რა თორე უყურებ სხვები რავი ყველა ყველაზე გეკითხა დოდარი იმას გადახე გაიქი ყველა საკუთარი ოჯახები მყავს და პირადად მე მართლა ძალიან მადლობელი ვარ რომ აი აქ მიღებული ფუნდამენტი ხო აქ პირველ საფეხურს და პირველ ნაბიჯებს პირველი კლასიდან ვიღებთ ხო და ძალიან მნიშვნელოვანია საწყის ეტაპზე აი როგორი აი როგორ მასწავლებელთან მოხვდები, როგორ სკოლაში მოხვდები, როგორი ამხანაგები გეყოლებიან და მე მადლობელი ვარ თქვენი რომ. რა ვიცი, ას თუ რამე სხვაგან წერიებით თემებს? თემებს სხვაგან წერიებით. არა. კუთხეში, ზაზა. არ ეხლა ვეღარ დააყენებთ კუთხეში და ადრე კი გვაყენებდი, ასე არ იყო, ეხლა რომ გააყენო კუთხეში. იმხელა სკანდალი იქნება. მოდი, მოდი. აბა ვის უნდა კიდევ კომენტარის გაკეთება? მოკლედ აქ მიღებული არის მიღებული. მე მინდა ორი სიტყვა თქვა. არ ვიცი, ჩემთვის ალბათ განსაკუთრებულად ემოციური, იმიტომ რომ დაწყებითებში ხუთი კლასი დავხურე აქ და მერე წავედი, მაგრამ აი დღემდე მახსოვს, არავინ არ არის შეცვლილი. ყველა ის ისეთივეა და ჩემთვის ემოციურია რომ გამოხატეს და მიცვნეს. რატომღაც მეგონა რომ ვერავინ ვერ მიცნობდა, მაგრამ ნუ ერთის გამო ერთმა ვერ მიცნო, ერთმა და არ ვიცი, ძალიან მიყვარს ეს სკოლა. ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო აი ჩემ შვილთა მიმოწმება, რომ რამდენი ხანია აქ ვარ, ანუ, მაგრამ მეთქი ყველაზე ადრე ხო არ მივალ, აი ერთ საათით ადრე მოვედი. ჩემ მეუღლეც მეუბნება საათ მეთქი, აი ძალიან მიხარია. მას მერე არ ყოფილვარ, ერთხელ ჩამოვიარეთ აქ შემთხვევით და ისიც ჩამოვიარე და არაფერი არ არის შეცვლილი, არც ხალხი, არც ემოცია და ეს ემოციაც ჩემთან არის და რა ვიცი, ყველანი ძალიან მიყვარხართ, ამაში ეჭვი არ შეგეპაროთ, მიუხედავად იმისა, რომ ადრე წავედი, ყველაფერი მახსოვს და ყველას ხასიათიც კი მახსოვს და მერე რაღაცა გადაკვეთები იყო, მაგრამ იმდენი და ყველასთან არა, მაგრამ ყველანი მიყვარხართ და წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. ყველაფერ კარგს და დანარჩენებს საღამოს. ყველას ბევრი ბიჭები ვიყავით, გოგოები გვყავდა ძალიან ცოტა და მაგრამ ყველა თანყობოდით. ჩვენ ყველას გვქონდა განსაკუთრებული მეგობრობა ერთმანეთთან სულ ყველას და კიდევ მოგვყვება სულ ყველას. ღმერთმა 100 წელი ეს მეგობრობა და სითბო გაგვაყოლოს ჩვენი ცხოვრების ბოლომდე. რატო არ მოკლეს? სორი ბიჭო. დიდი დავაშქერეთ მეორე მოგესალმებით ყველა ზამთარებს, მადლობელი ვარ და ძალიან მიხარია დღევანდელი დღე, რომ ასე ერთად შევიკრიბეთ და ვართ ერთმანეთის გვერდში. კიდევ 100 წელიწადი ერთმანეთის გვერდში ვიყოთ და რავი, ასე ვიყოთ. მადლობა. ინაცვალე არა? აგიხარ მე იმას გეტყვით, რომ დღევანდელი დღე იყო ჩემთვის ოცნებად, რომ მოშეკრებილიყავით და ყველა ვინც იქნებოდა კეთილშუნით მშურდა რაღაცნაირად და ყველას მოგესალმებით, ყველა ძალიან მიყვარდა ქალბატონო მარინა. მასწავლებელი ხარ, ჩემი ბიცოლაც ხარ და ჩემი ოჯახის წევრი ხარ, თქვენ კი იცით და ისე ზაზა მასწავლებელი და რა ვიცი, რო უყურებდი ახლა ჩვენს უკან ბავშვები რო იკრიბებოდნენ რაღაცნაირად კეთილიშუნით მშურდა და დედას ვისავ ეს დღე მქონდა რაღაცნაირად ცხოვრებაში რაღაცა შენი დამსახურება, მაგი იქ რო იქ რო კი და ძალიან მიხარია და ყველას მოგეფერებ და მერე სუფრაზეც უფრო გავაღიარებ ჩვენ სიყვარულს და ძალიან მოხარული ვარ ერთი ისიც. ეს გაზრდილია კიდე ხო? გენაცვალეთ სულ ყველას. დავით გეხუთუნე გულში შემოწმა. ამ სიტყვას ნოდარის გადასვენ ლილუაშვილს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მასწავლებლებს. თქვენი დამსახურება არის ჩვენ როგორიცაა ვართ დღეს, კარგებით ვართ თუ ისეთები ვართ, თქვენი დამსახურება და დიდი მადლობა. და ყველას დიდი მადლობას ვეტყვი შეკრებისთვის, ერთმანეთის დაფასებისთვის და რა ვიცი, მე მიყვარხართ და გაფასებთ ყველას. აი. შემდეგი ვინ არის? მამულას გაგანაცვლე. მე ძალიან ბედნიერი ვარ. ამ ორ წელიწადში იმხელა სიყვარული დავაგროვე ჩემ ბავშვებთან, რომ რა ვიცი, რომ ვნახავ ყველას ისე მიხარია და ისე მიყვარს ყველა, რომ რა ვიცი. ყველას ვუსურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წინსვლას ცხოვრებაში და რა ვიცი. ყველაფერს საუკეთესოს. მიხარია. მიხარი ხარ და მიყვარხარ. რა ვიცი, პირველ რიგში მიხარია. მიხარია, რომ ცოტა დაგვიანებით, ნუ 25 წლის მერე შევიკრიბეთ, შევძელით და შევიკრიბეთ და მონატრებული სახეები ვნახეთ რა და არ ვიცი, ამაზე მეტი სიხარული ალბათ კიდე კაი ხანი არ განმისცია და განმიახლდა მოკლედ ბავშვობის. წლები და რა ვიცი რა, ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან ბევრი გრძნობა გამიღვივდა ეხლა რომ დაგინახეთ სულ ყველა ერთად და მოკლედ მინდა რომ კარგი საღამო იყოს, დღევანდელი საღამო და დასამახსოვრებელი იყოს გემრიელად, როგორც ჩვენ გვჩვევია და როგორც ჩვენ გვეკადრება რა. ესე იგი, მოკლედ 25 წელი გავიდა. 25 წლის შემდეგ უშუალოდ სკოლაში პირველად შემოვდგე ფეხი. ბევრი ჩემი მეგობარი სკოლის დროინდელი ამხანაგი პირველად ვნახე. პაატა მე მგონი პირველად ვნახე 25 წლის მერე მართლა ვერ შევხვდით ერთმანეთს და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ აი როგორი ალალებიც ვიყავით ბავშვობაში, როგორი კეთილებიც ვიყავით ჩვენი პედაგოგების დამსახურებით, ზუსტად ისეთი სახეები გვაქვს ეხლაც და მიხარია, რომ ასეთი ალალმართალი თაობა ვიყავით. სიყვარული გვქონდა ერთმანეთის და ის სიყვარულს გადის ეხლა წლები, ვერ ხვდებით ერთმანეთს და 10 წლის მერეც ერთმანეთს ვერ შევხვდებით, იგივე სიყვარულით და იგივე ანთებული თვალებით ვუყურებთ ერთმანეთს. მადლობა ჩვენ პედაგოგებს, მადლობა დიმის მეორე საჯარო სკოლას იმისთვის, რომ ნომერი არ აქვს ჩვენს დიმის საჯაროა ჩვენი. მეორე უფლებაა. აჰა, გასაგებია, დიმის საჯარო. პირველია ის. აჰა. მეორე და ჩვენ საჯარო. კი ბატონო. მადლობა ყველა სკოლას, რომ რაც მოცა ჩვენ. აღზარდა ადამიანები და ჩამოგვაყალიბა. გაიხარე, ყოველთვის ამ კედლებით. გაიხარეთ ბავშვებო, აბა. დაწუნებული ვარ დღევანდელი საღამო ძალიან დიდხანს დაგვრჩება მეხსიერებაში, აი როგორც ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი დღე ჩვენ ცხოვრებაში, დაწუნებული ვარ ესეთი საღამო გველოდება წინ და გაუმარჯოს დღევანდელ დღეს და დიდი მადლობა ყველას, რომ შევძელით და გავერთიანდით ისევ 25 წლის შემდეგ. გაგიმარჯობთ ყველას. გილოცავთ ისევ მოგილოცავთ აი დღევანდელ დღეს ჩვენ შეკრებას და დღევანდელი შეკრება ყოფილიყო საკმაოდ კიდევ და გაგრძელებული და ყოველ ხუთში. ყოველ ხუთ წელიწადს მიმატე და იკრიბება. გილოცავთ დღევანდელ დღეს. თუ დაიჯერებთ, რომ მე მგონია დღეს უფრო მიხარია ვიდრე მაშინ. კი ბატონო. რაღაცა რო გნახეთ. მერტმა ერთი 100 წელი მოგვიყავით თავი კიდე და სულ ასე თითქოს სიყვარულით და ერთმანეთის გვერდში დგომა, ჩვენ ყველამ ვიცოდით და ერთმანეთის გვერდში ვიდექით ბავშვობიდან და დარწმუნებული ვარ სიმერეში. მოდი ორი დღეა, ალავერდში ვარ, მაინც ერთმანეთთან მერასენა, მოდი მეზობელი. ერთად გავიზარდეთ და ერთმანეთის გვერდში დავცვალეთ. გედაცვალეთ მეგობრებო, ყველას ვთქვათ, კაი მეგობრები ვიყავით ერთმანეთთან, ერთმანეთის სიყვარულში ვიძებოდით ოცნებაში და ეს პატივისცემული ურთიერთობა გაგრძელდება და გრძელდება და მომავალში და უკვე ასაკის მელამელა უფრო მეტი გვემატება და ასე უფრო და უფრო მეტად ტკბილი და უფრო მეტი სიყვარული გედაცვალეთ სულ ყველას და წანაზღრით გავაგრძელოთ კიდევ. წამოვადეთ ჩვენ თავშეყარ დღევანდელ სრულიად სიყვარულს იჭერება და ასე ერთი ბატონო, ჩვენ ყველას ყოველ წელიწადს ყოველ ხუთ წელიწადში მაინც მოიჭრელი საკმელოა რა და ახლა ეს ერთ დაწყება იყო, იცი, ამ დიდი პერიოდის გადალახვა, გადაღება ნაბიჯის და მერე მე მგონი არ გაუკიდდება და ყველას მოგილოცავთ. არ ვიცი, გაუმარჯოს დღევანდელ დღეს და ეს იგი გავჭერით რა, ხაბარია, გადავლახეთ. დღეს მოგილოცავთ. ყველას კიდევ და კიდევ და მრავალჯერ მოგვეყაროს თავი. ამინ, ამინ. რაც იქ შემოვალება გადაწილი. წელიწადში ერთხელ ეს არის ყველა სხვა გაწერიება. ერთმანეთს მოვეფეროთ ერთმანეთს და თავის აბა მე ვიცი, ზომი ასაკია. მოგილოცავთ ყველას კიდევ მრავალი და და თემატიკას ეს განვაცდით ბიჭებო, ღმერთმა ინება როგორც იქნა და ამდენი წლის მერე შევხვდით ერთმანეთს. მართლა პირველი განცდა რაც იყო სკოლაში ფეხის შემოდგმის, იგივე განცდასთან არის გათანაბრებული. დღევანდელი განცდა და მით უმეტეს ამდენი წლის მერე. ღმერთმა დაგვიმკვიდროს ტრადიცია, ასეთი შეხვედრა და ერთმანეთთან ეფერება, მით უმეტეს გვიყვარს ერთმანეთი, ვენატრება ერთმანეთს და ვახასიათებთ. ჩვენ პედაგოგები გამოსული ვართ. გილოცავთ ამ დღესასწაულს ხო და ეხლა შექმენით კიდეც, დახატეთ კიდეც, ძალიან ლამაზა თქვენი ცხოვრება და მე ამით ამაყი ვარ. გლოცავთ, გილოცავთ, გეფერებით და მე მინდა ხო კიდე დიდხანს რო ასე ლამაზი იყოთ. ჩვენც ასე, მარინა მასწავლებელი, ჩვენც ასე. დავღალავ, მე მოსიყვარული. ბაკიბუკი გამოგვახსოვ. რა გაგახსენე რა, ყველა მონაწილე ვინც იყავით, ყველას როლი გადავიკითხე გუშინ. მე იმას რო ვთამაშობ. ძაღლი. ზაზა მამალი. ზაზა მამალი. ნაზი ბაკიბუკი. ჰამუნა დიდი დედა. ამას როგორ უნდა დედის როლი მაქვს სრული მთელი ცხოვრება. მე ხმა მოგვცეს დედა, ეგ რომ ისე რომ ბედნიერი დედა იყავი ცხოვრების ბოლომდე. ამაზე მნიშვნელოვანი არ იყო. მოგილოცავთ დღევანდელი დღე. აი დღეს 25 წელი გავიდა რაც ჩვენ დიმის არასრული საჯარო სკოლა დავამთავრეთ. აი მართლაც ძალიან ბედნიერი დღეა ჩემთვის, ბედნიერია, იმიტომ რომ აი სკოლის დამთავრების შემდგომ ესეთი შემადგენლობით და აი კიდე ესე რომ ვთქვათ, გაძლიერებული შემადგენლობით აი პირველად ვართ ერთად რა, აი ჩემთვის პირველია შეკრება და ეს 2300 სასიხარულოა ჩემთვის. მიხარია რომ აი ძალიან მიხარია დღეს აი ყველა ბედნიერები ვართ. თითოეულ თქვენთაგანს ბედნიერი სახე აქვს და ეს კიდევ უფრო მაბედნიერებს მე. თქვენ გაგიმარჯვებთ, აი თქვენ გენაცვალეთ რა. 25 წლის წინ შევდგით ჩვენ ფეხი პირველ კლასში და აი ადამიანის ცხოვრებაში არ 34 გამოვადგით. 25 წლის გამოვადგით ამ მანამ. კი ბატონო. 34 წლის უკან. კი ბატონო, 34 წლის უკან. კი ბატონო, პირველ კლასში შევდგით ფეხი და ხო შემდეგ 9 კლასში დამთავრებიდან გავიდა 25 წელი და აი ეს პირველი ნაბიჯები აქედან დაიწყო ჩვენი დამეგობრება რა, აი პირველი კლასიდან და აი წეხან საუბარი გვქონდა ესეთი საუბარი იყო, რომ აი შემდეგ ხო 9 კლასი იყო და კიდევ ორი წელი ყველამ გავაგრძელეთ სხვადასხვა სკოლებში და აი მეც გავაგრძელე შემდეგ აი ბაღდათში მომიწია სწავლის გაგრძელება. აი ისინიც აღნიშნავენ შემდეგ ხო იკრიბებიან ესე ანალოგიურად სკოლის დამთავრებას აღნიშნავენ, მაგრამ ეს უფრო სასიხარულოა ჩემთვის, ვიდრე აი ის ორი წელი რა, იმიტომ რომ ეს 9 წელი არის ის პერიოდი, როდესაც ადამიანი ყალიბდება რა, ანუ ამ პერიოდში სწავლობს რა არის მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში, ამ პერიოდში სწავლობს ის ქვეყნის სიყვარულს, ოჯახის სიყვარულს, მეგობრობას ამ პერიოდში სწავლობს, ამ პერიოდში სწავლობს აი ყველა იმ სიკეთეს, რომელიც მთელი ცხოვრება გაჰყვება, რომელიც ნამდვილად მის ჩამოყალიბებაზე მთელი ცხოვრება ახდენს გავლენას და აი მე მიხარია, რომ აი ესეთი კარგი კლასი ვიყავით, ესეთი კარგი მასწავლებლები გვყავდა და ესეთი კარგები ხართ და ორმაგად საამაყოა ჩემთვის და მიხარია, რომ დღეს ესე თითოეულ თქვენთაგანს ხედავთ შემდგარს რა. მართლა ძალიან გახარებული ვარ, მართლა ემოციურია ჩემთვის. აი შეიძლება კიდე ვერ გამოვხატავ, აი უფრო მეტი ემოცია მაქვს, კარგად ვერ გამოვცემ აი იმ ემოციებს, რომელიც დღეს გამაჩნია და ძალიან სასიხარულოა დღეს და ყველას გილოცავთ ამ დღეს. მინდა რომ ყველა იყო ბედნიერი, ყველა იყო წარმატებული და შენს გენაცვალ ერთობა, რომელიც დღეს ვართ და რახან დღეს ეს მოვახერხეთ და გავერთიანეთ, დარწმუნებული ვარ, კიდევ წინ ბევრი ასეთი შეკრება ნავსი გავჯერეთ. და დღევანდელ დღეს გავუმარჯვებთ თითოეულ თქვენთაგანს გაგიმარჯვებთ. ძალიან მიყვარხართ ყველანი. იქ წმინდა დღიდან რო ვიყავით, იქ შეკრებილი იმიდან დავიწყეთ, ძმაო, ჩვენ და კი. ნახევარ კლასს კი ვიყავით. მე მეცხრე კლასელი ვარ, მიხაროდა დღეს ბანკეტი რო გვქონდა, მეცხრე კლასელი დღეს უფრო მიხაროდა ვიდრე ადრე. ყველას მოგილოცავთ, ყველას მიხარიხართ რო გიყურებთ, ყველა მიყვარხართ. დალოცვილი იყავით, კარგად იყავით და ერთმანეთის გვერდში უნდა ვიყოთ. მთელი ცხოვრების ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი წლები გვაქვს ერთმანეთის გვერდით გატარებული. მაშინ გვიყვარდა ჩვენ ერთმანეთი, როცა ხო, ჭამდნენ ერთმანეთს და აწი ჩვენ ერთმანეთის გვერდში უნდა ვიყოთ, ერთმანეთს გვერდი უნდა გავუმაგროთ, საქმე საქმეს რო დაჭირდეთ, ხო, ჩვენ ყველაზე ბევრი ბიჭები ვიყავით ჯგუფში. ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია ყველას ერთად. დალოცვილი ვიყოთ და მაგრად ვიყოთ. ერთმანეთის გვერდით თუ ვიქნებით გოგოებო, ბიჭებო, ამაზე უკეთესი არაფერი არ იქნება. გაუმარჯოს. სათითაოდ ნელ-ნელა. ერთმანეთს მოუშინოთ ყველა, ყველა. სათითაოდ. მეგობრებო, თქვენგანაც ყველა ცულ ყველას, მეც ახლა გიორგის მის არ იყოს, პატარა ბავშვივით მიხაროდა ერთმანეთის შეკრება. ერთი თვის უკან ბავშვი შემეძინა მესამე და ისეთ აფორიაქებულში, როგორც მაშინ ვიყავ, ისეთ ვიყავი ახლა ეს სამი დღის განმავლობაში ერთი სული მქონდა, როდის მოვიდოდა ეს დღე და დავჯდებოდით ერთმანეთს შევეხუდებოდით. იმიტომ რომ ჩვენ ისე გავიზარდეთ ერთმანეთის მიმართებაში, ცუდი, ჩხუბი, რაღაცა წაკინკლავებაც არ გვქონია ერთმანეთის მიმართებაში, სულ სიყვარულით თბილად ვიზრდებოდით და ერთმანეთის პატივისცემა გვქონდა და რა ვიცი. გენაცვალეთ თითოეულ თვითონაგანს, მერე იყო ჩვენი პირველი ამხანაგი გოგო, მერე თქვენ გაგიმარჯვეთ, თქვენ მოუღლეთ და სულ ყველას თამუნა იყო ბოლო, მერე ჩვენი თამუნა და ცოტა გოგოების სინაკლულე გვქონდა, მაგრამ რა ვიცი, დიდი სიყვარული და გულის სითბო გვქონდა. ბიჭებო, გენაცვალეთ სულ ყველას და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი დღეა ჩემთვის ცხოვრებაში და ეს ერთ-ერთი ლამაზი ცხოვრება, ლამაზი დღე იქნება ჩემ ცხოვრებაში მოსაგონილად. გენაცვალეთ სულ ყველას თქვენ ლამაზი მეუღლეებით ყველას. გაგიმარჯოს ზაზა. გაიხარე ზაზო, გაიხარე. ჩემთვის არის აი მართლაც რა, ძალიან ბევრჯერ გადავწყვიტეთ და ძალიან ბევრჯერ მოვინდომეთ, რომ მინდოდა შეკრება და თავის მოკრა რა ამ სიტუაციის და ერთხელ მახსოვს ერთი ალბათ 7-8 წლის უკან მოვინდომეთ და რაღაცეებს შევეხმიანეთ, რომ თუ გადავწყვეტ, მერე ვიღაცა რაღაცა პრობლემა ქონდა, გავიგერო რაღაცა პრობლემები და ვერ გადავწყვიტეთ რა ეს სიტუაცია და ნუ ეხლა რომ მოვიყარეთ და ყველაზე მეტად რა ის რა მინდა იცი? აი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ერთი ის ქონდა, ერთი სულისკვეთება ქონდა და ვიღაცისგან არ წამოსულა ის, რომ აუ მე ამ არ შემიძლია, თავიდან გადაწყდა ერთი თარიღი და ყველა ამ თარიღზე იყო თანახმა, არ იყო პრობლემა და არავის არ დაუწუწუნია, იმიტომ რომ ვიცი ვიღაცას რაღაცა პრობლემა ექნებოდა, მაგრამ გადადო, გადმოდო და არც უთქვია და მერე შევცვალეთ ეს თარიღი და რაღაცების გამო, მიზეზების გამო და კიდე არავის არაფერი არ უთქვია. ეს იმაზე მეტკვლევს, რომ ჩვენ ერთმანეთის გვესმის და ერთმანეთის აი გვერდით ვართ და ეს სითბო და სიყვარული გვიხარია და ერთმანეთის გვერდით ყოფნა გვინდა ეს იმას ნიშნავს რა და გამიხარდა რომ არც ერთ თარიღზე არც ეს არავის არ უთქვია რომ მე ამ დღეს არ მაწყობს და მოდი სხვა დღეს იყოს. არავის არ უთქვია რა. ანუ ყველა მოვინდომეთ რომ ყველამ გადავდევით რაღაცა საქმეები გადავდევით და ყველას გვინდოდა და არ იყო მნიშვნელობა ნებისმიერ თარიღში მე დარწმუნებული ვარ ალბათ მაინც შევიკრიბებოდით და მაინც გადაწყდა ეს სიყვარული და მე მინდა დავლოცო დღევანდელი დღე, ჩვენი მასწავლებლები დავლოცო, უსაყვარლესი ადამიანები და ეს დღე მინდა დავლოცო, გახარება და ბედნიერება ყველა თქვენთაგანს და მე ვიცი რომ გაგრძელდება. მე და აგერ კიდე ბიჭები, რა თქმა უნდა თქვენც კიდე თქვენი გვერდით დგომით, ამას გავაგრძელებთ, შეიძლება ყოველწლიურად დავგეგმოთ, ეგ არ იქნება პრობლემა. გაუმარჯოს დღევანდელ დღეს და მშვიდობა მოგვცეს და გახარება მოგვცეს. მამია. მოდი ნამდვილად. ჩემო დებო, ჩემო ძმებო, რა ვიცი, მე პირველ რიგში მასწავლებლებს მინდა ვაგრძელო. ნუ დიდი წვრილია ჩვენი მასწავლებლები ჩვენ აღზრდაში და ჩვენ ჩამოყალიბებაში და ჩვენ საერთოდ მდგომარეობაში დღევანდელში რასაც ვართ ჩვენ ახლა ცოტა დაგლოცავთ. გალოცილი ყავით, სიკეთე და გახარება მოგცეთ. ასევე ყველა თქვენთაგანს ჩვენ შეკრებას გაუმარჯოს. ყველანი მიყვარხართ. ყველას გაფასებთ და ყველას გენაცვალებით რა და ნამდვილად. დღეს ეგ შევიყარეთ პირველად 25 წლის შემდეგ და არ ყოფილ კიდე და კიდე ყოფილიყავით ერთად და სულ მაგრად. გაგიმარჯვოთ, მიყვარხართ სულ ყველა. გაიხარე ნოტო. გაიხარე ნოტო. მადლობ. ისევ და ისევ კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩემო კარგებო დღევანდელ დღეს, აი ამ ლამაზ საღამოს გაუმარჯოს, თქვენ შეკრებას გაუმარჯოს, თქვენ ერთმანეთთან შეძახილს გაუმარჯოს და აი იმ ურთიერთობას გაუმარჯოს და იმ სიყვარულს გაუმარჯოს, რა სიყვარულს დღეს თითოეულ თქვენგანის თვალებში იკითხება. ღმერთმა ასეთი ლამაზი საღამოები ძალიან ბევრი გაჩუქოთ, გაიხარეთ, დალოცვილი იყავით და უგულწყებლობა გქონებდეთ სულ ყველას. მე პირადად ჩვენი პატარა ლამაზი სკოლის სახელით ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით დღევანდელი საღამოსათვის. ქალბატონი მარინას ალოცვებთ და აი მაგიდასთან შემოერთების გამო. გაიხარეთ და კარგად იყავით. მოგილოცავთ მეგობრებო, ყველას თქვენთაგანს დღევანდელ დღეს ასეთი ლამაზი სუფრა კიდევ ვერ გვქონებოდეს. შენ გაჩუნდი. დალოცვა ნუ მოგუშალოს ღმერთმა და ყველას დაგლოცავთ. დალოცვილები ვიყავით, კარგად იყავით, თქვენიც მეურვე ნახევრები, კარგად და ჯანმრთელობას გისურვებთ. დაგლოცავთ ქალბატონო ვაზი და თქვენი ლამაზი სახე ყოველთვის კიდევ ჩვენ გვერდში ყოფილიყავით ასე 100 წელიწადი. დალოცვილი იყავით და კარგად იყავით მეგობრებო. გაუმარჯოს ბიჭებო, ჩვენ თავშეყრას, ჩვენ სიყვარულს, ჩემო ძმაო, ჩვენ ადამიანობას. რაც ისა ვარ, მაგრა გამიხარდა რომ ასე ერთად მოვიყარეთ თავისუფლად და ამაზე მეტი კაი არაფერი არ არის. მამუკამ რო თქვა ეს ამბავი რო ააგდო და დაათვიალა, ერთი სული გვქონდა ყველას თავის როდის მოვიყრიდით და ერთმანეთს ჩავეხუტებოდით და მოდი ასეთი ლამაზი დღეები ბევრი ქონებოდეს ბიჭებო. ერთი წელი გავა, ორი წელი გავა, თუ რაც იქნება, მაინც ასე შეკრებილი იყავით და აგვეხსნის რომ დღევანდელი დღე და ასე ლამაზად, ასე გახარებული ვიყოთ ყოველთვის. ჩვენ ლამაზ მეუღლეებთან ერთად დალოცვილი იყავით, ბიჭებო, მაგრად იყავით, ჯანმრთელად იყავით და ჩვენ ლამაზ მასწავლებლებთან ერთად. სამწუხაროდ ბევრი გვაკლია, არ არიან და ძალიან დასადამია და დალოცვილი იყავით, გახარებული იყავით, გრძელი იყავით და ბევრი გაგეზარდოთ და აღეზარდოთ ბიჭებო, აუ გაგეჩი ეს რა დასაყოლებელია. დაგლოცავთ ყველას მოქალაქეებს, ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. ნამდვილად სასიხარულო არის 25 წლის მერე შევიკრიბეთ და აღვნიშნავთ დღევანდელ დღეს სკოლის დამთავრებას. მე მინდა პირველ რიგში აგე ჩვენი მასწავლებლები მოვილოცო, დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენ აღზრდაში. დაგლოცავთ, დალოცვილები ყავით, კარგად იყავით და რა ვიცი. გაგიმართ ყარაბაღ. მრავალი გაგეზარდოთ ასე მოსწავლეები და ჩვენც გვქონებოდეს იმის რო საშუალება, რომ ყოველ წელიწადს გვქონებოდეს ამის საშუალება, რომ ერთმანეთის გვერდ შევიკრიბოთ და ჩვენ ლამაზი ოჯახებით ერთმანეთი გავლოცოთ და სიგარეტი 40 წლის, მაგრამ არ გაგიწევია. ძალიან მაგარია. თქვენ მიიღეთ? არა, მადლობა. სასიამოვნო საღამოს გატარებას გისურვებ მოგესალმებით. ძმა მაინც ისმის, არაუშავს თან ჩამიფონეს. ესე იგი, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, იმდენი ბანკეტი ბოლოს არ იმავს ნანახი და იმდენი შეკრება ყოველთვის მიკვირდა ჩვენ რატო არ ვაკეთებდით ამ ყველაფერს. მით უმეტეს ამდენი ამხანაგი მეგობარი გვყავდა და ამდენი სკოლა გამოვიცვალე, მაგრამ ჩვენმა ეწრის, ესე რომ ვთქვათ, უხეშად, ეწრის არასრულმა საჯარო სკოლამ ჩემ ცხოვრებაში ყველაფერს აჯობა. ყველაფერი მანდ ვისწავლე, ყველაფერი მანდ ავითვისე. გიორგიმ სწორად აღნიშნა, აი იმ წლებში როცა ბავშვი ყალიბდება, ჩემი ასაკი, ჩემი ბავშვობა მანდ გავატარე. ყველაზე მეტი ჩემ ცხოვრებაში ამ სკოლამ შემძინა და დღეს ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ შევძელით. მოვაბით თავი და შევიკრიბეთ, როგორც 25 წლის უკან დავშორდით ერთმანეთს, დღესაც შევიკრიბეთ ანალოგიურად, ესე რომ ვთქვათ და უფრო მეტი ჩამოყალიბებული, უფრო მეტი გაზრდილები და მიხარია გეფერებით და გესიყვარულებით ყველას. გაუმარჯოს ჩვენს დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს დღევანდელი დღე ყოფილიყო საწყისი იმის, რომ ყოველი წელი ასე შევკრებილიყავით და ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის ბავშვობა აგვეხსენებიოს და ის ტკბილი სიტყვა, ის ტკბილი სიყვარული, რომელიც გვქონდა იმ 9 წლის განმავლობაში და მის მერე მოყოლებული წლემდე, ყოველთვის გაგრძელებულიყო ჩვენი მეუღლეები, ჩვენი შვილები, ჩვენი სიყვარული და ღმერთმა მრავალი და მრავალი გავაკეთებიოს თან დღევანდელი 100 წლის იუბილე რო იქნება, მოგვეყაროს თავი და დაგველოცოთ ერთმანეთი კიდევ ჩემო. გაიხარე ბატონო. ბიჭებო, რა ვიცი რა, დღევანდელი დღისათვის რო გავიგე, რო გაკეთდა ეს საიტი, როდი ეწერა 2000 წლის იგი იმდენად გახარებული იყო, გახარებული ვიყავით აი დღემდე. ხო, მართლა ისე ემოციებს მევედი, ხო? რაღაცნაირად კიდევ ვიტყვი, რომ თვალებს არ უჯერებ, რო ვზივარ ერთად და რო ვარ და იმდენი რაღაცა ყველასთან მივედი, ყველასთან შევიხსენე რაღაცა და დასახსენებელი გვაქვს ძალიან ბევრი. მიყვარხართ სულ ყველას გეფერებით და ერთ რაღაცას ვიტყვი, ეს ჯგუფი სული არსებობს დღეიდან და ნუღადე ველოდებით ჩვენ ხუთ წელიწადს, იმიტომ რომ ჩაგვარტები გვაქვს და შევასწოროთ მაგის, შევეცადოთ მაგას. გილოცავთ დღევანდელ დღეს დიდი სიყვარულით, ემოციით და იყოთ დალოცვილები და ასე ლამაზები და ლაღები ყოფილიყავით ყოველთვის. გეხუტუნეთ და მიყვარხართ ყველა. ამ მიკროფონს ამ წუთში გადავცემ თამუნას. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევხვდით ერთმანეთს და რა ვიცი, რა ვთქვა ახლა, აღარ ვიცი. სიტყვებს ვეღარ ვპოულობ, ისეთი ბედნიერი ვარ. ძალიან მიყვარხართ ყველანი და ყველას გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო ცხოვრებაში და გაგვიმარჯვოს ყველას ერთად. ახლა ვის გადავეცე? ალავერდი ვისთან ვართ? მერისთან. აი მე მოგესალმებით ყველას. მოკლედ ჩემთვის ერთ-ერთი სასიხარულო დღეა დღეს. მიხარია რომ ყველას ვხედავთ და ასე მგონია რომ არაფერი არ შეცვლილა, ისევ ისეთები ხართ, ხასიათებით, ფიზიკურად და ღმერთს ვთხოვ, რომ კიდე შევხვედროდით და ისევ ასეთი შემართებით. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. მიყვარხართ ყველანი. დაგლოცავთ აბა ბავშვებო, ბედნიერი იყოს ჩვენი შეხვედრა 65 წლის თავზე. ღმერთს ვთხოვ, მშვიდობა მოგცეს. რა ვიცი, რამდენი 25 მოვა, იმდენი დავსწრებოდეთ. სანამ არ მოგვწინდება. თქვენ მეორე ნახევრებთან ერთად, თქვენს ლამაზ შვილებთან ერთად, გახარებულები მენახეთ. აი, ყოველივე კარგი გამეხარდება თქვენი. დაგლოცავთ ბავშვებო თქვენ მეორე ნახევრებთან ერთად. გახარებულები მეყოლეთ სულ. რამდენი 25 მოვა, იმდენი დავსწრებოდეთ, სანამ არ მოგვწინდება. მოგესალმებით ყველას, დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით. ჩემთვის დიდი პატივია ვიმყოფებოდე დღეს აქ თქვენ სკოლის დამთავრების 25 წლის იუბილეზე. მე ჩემი სკოლის დამთავრების ბევრ იუბილეს დავსწრები ვარ და გულწრფელად გეტყვით, რომ ნაკლები განცდით და ნაკლები სიყვარულით და პატივისცემით აქ არ ვიმყოფები. 25 წელი ეს მეოთხედი საუკუნეა და ერთი საუკუნე აღენიშნოთ სკოლის დამთავრებიდან და მომელოცოს მეც თქვენთვის. აი ასეთი ბედნიერები, გახარებულები ყოფილიყავით ყოველთვის და წარმატებები მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენთაგანს თქვენს ცხოვრებაში და იმ ასპარეზზე, რომელი ასპარეზიც თქვენ უფალმა გარგუნათ და დღეს ეხლა უმრავლესობას პირველად ხვდებით, უმრავლესობას და ჩემი სახით კლასელი არა, მაგრამ მეგობარი შეიძინეთ და მინდა დაგლოცოთ და გადღეგრძელოთ. ნამდვილად, მინდა მოგილოცოთ 25 წლის სკოლის დამთავრების იუბილე მრავალს და ეს წარით 50 და 75 მოგველოცოს კიდევ დღეგრძელობა, დიდხანს ყოფნა და ბედნიერებას გისურვებთ ესე ყველას ერთად. ჯანმრთელობას და სიხარულს გისურვებთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს ყველას. ძალიან გამიხარდა თქვენთან ერთად ყოფნა, თქვენი გაცნობა და ძალიან დიდი სურვილი მქონდა ყოველთვის რომ მალხაზის მეგობრები და კლასელები გამეცნო და ძალიან გამიხარდა დღევანდელი დღე, რა ვიცი, ბედნიერი ვარ მართლა და გილოცავთ და კიდევ მრავალი აღგეღნიშნოთ და თქვენთან ერთად რა თქმა უნდა მეც ძალიან გახარებული და ბედნიერი ვიქნები. გაიხარეთ და ყველაფერი კარგი თქვენ. აბა მე დაგლოცავთ ყველას, დაგილოცავთ ამ ლამაზ დღეს. ასეთი ლამაზი დღეები მრავალია გეღნიშნოთ და ერთად ბედნიერად ტკბილად ყოფილიყავით მრავალ და მრავალ წელს. არ ყოფილიყოს პირველი, ამდენ ხანს შეცვლით. ქონდათ რავი, აქეთაც არიან, აქეთაც არიან და მაგდან უმრავლესობა აქეთ არის. და რა ვიცი, აი დღეს ეტყობა დამთავრებიდან პირველად იკრიბებით და 25 წელი ძალიან დიდი და შორი მანძილია შეკრებიდან და ეს არ ყოფილიყოს ასე გრძელი მანძილი, შეგემცირებიოთ, ანუ მანძილი 25-ის მაგივრად ყოველ 5 წელში მაინც აგეღნიშნოთ. კი. დაგლოცავთ და დალოცულები იყავით მრავალ და მრავალ წელს. სიყვარული გაგვაჩინა და აი და პატარა კლასებში ეს განსაკუთრებულად. დალოცულები იყავით. სულ გახარებულები, ბედნიერები, როგორები დღე ხართ, გახარებულები? ისეთ იყავით მრავალი წელი. მიხარია და იმედია. ცავთ. უმრავლესობას პირველად ვხედავ დღეს, მაგრამ ძალიან კარგი მუხტი იგრძნობა ჩემი მეუღლისგანაც ვიცოდი, ისე ელოდებოდა ამ შეხვედრას და ღმერთმა ყველა ჯანმრთელად გამყოფოთ და კიდევ მრავალჯერ შეკრებილიყავით. წარმატებები. გამოძრომა უნდოდა, გამოძრომა. გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ შეკრებას. მიხაროდა ჩემ მეუღლესთან, მეც მიხაროდა, გავიცანი მისი თანაკლასელები, ვისთან ერთადაც გაიზარდა. და ვისურვებდი, რომ ხშირად შეკრებილიყავით და ხშირად გქონდეთ ეს ასეთი ბედნიერი დღეები. დაგლოცავ, დალოცუნები ყავით, ყველანი ასე მოგეყარონ თავი, დაგლოცავ, დალოცუნები ყავით და კარგად ყოფილიყავით, დაგლოცავ, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ყველას. ღმერთმა მშვიდობიანი წლები მოგცეთ, არაფერი სამხიარულო დღეები არ მოგაკლეთ და თქვენს მასწავლებელთან, კლასელებთან ერთად ღმერთმა მშვიდობა და წარმატებული მომავალი მოგცეთ. მაგრამ ხმა მაინც რა ვიცი ეხლა მე ჩემი სათქმელი მე ვთქვი, ჩემო დათო, აქ შეკრებილებო, ჩემო საოცარო ბავშვებო, ძვირფასებო, საყვარლებო, საოცარი ემოციით ვარ დატვირთული მართლაც, გამორჩეული კლასი იყავით. კლასი სადაც იყო ყველა ბიჭი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი გოგონა გვყავდა. მაგაში კი იყო მორჩეული. მინდა დაგლოცოთ, ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ. თქვენ ცხოვრების გამოცდა გაქვთ ჩაბარებული ყველაზე მაგრად. მაშინ როცა გლოცავდით, ესეთი ფრაზა გითხარით მე თქვენ, ჩემო ზაზუ, გიორგი. როცა გლოცავდით მაშინ და ბოლოს როცა გადიოდით ჩვენი სკოლიდან, ესეთი ფრაზა გითხარით. გამოცდებს აბარებთ, მაგრამ ყველაზე დიდი გამოცდა წინ გაქვთ. ეს ცხოვრების გამოცდაა და ეს ცხოვრების გამოცდა ჩააბარეთ თქვენ უკვე წარმატებულად. მე ვამაყობ თქვენით, თქვენი გადადგმული თითოეული ნაბიჯით. ღირსეულები ხართ, საამაყოები ხართ, შრომის მოყვარენი ხართ, პატიოსნები, მეგობრობის საოცარი გრძნობა გაგაჩნიათ, პატრიოტიზმი და სიყვარული ჩვენი ქვეყნისა გაგაჩნიათ და ეს უდიდესი ღირებულებებია, რომელიც ადამიანს ადამიანად აქცევს. მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ. დაგლოცოთ და გეფერებით ყველას. კოცნით გლოცავთ, გილოცავთ ამ დღესასწაულს. გაგიმარჯვებთ. გაუმარჯოს! ახლა უკვე ვითხოვ, ამდენ არ მინდოდა, ვიკავებდი და. და უბრალოდ იზღავ. არა მე იცი რაღაც ამედან ნამდვილად ჩემო საყვარელო ადამიანებო, ჩემო საყვარელო ბავშვებო. გილოცავთ ისევ და ისევ დღევანდელ დღეს. 25 წელი არც ისე პატარა დრო არ არის და აი იმის უმეტეს როცა გადაწყვიტეთ რომ თავი მოგეყარათ და ერთმანეთს შეხმიანებოდით და ის ლამაზი და ბრწყინვალე და ბედნიერი სახეები ერთმანეთის შეგეხედათ დღეს და ეს პატარა ბავშვური წლები გაგეხსენებინათ და დღევანდელ საღამო გამოსულიყო ძალიან ლამაზი, ყოჩაღ ამისათვის გაიხარეთ, გილოცავთ, ღმერთმა მრავალი გაგითენოთ და ის ყველა გადადგმული ნაბიჯი, ის განვლილი წლები ცხოვრებაში სამახსოვროდ გქონდებოდეთ და კეთილ ტკბილ მოსაგონებლად ყოფილიყავით. და შემდეგ წლების შემდეგ თქვენი შვილებისთვის გეტყვათ, აი როგორი იყო ჩემი კლასი, როგორი იყო ჩვენი მასწავლებლები, ჩვენი სკოლა და აი ეს ყველაფერი ბედნიერება და სიხარული თქვენთვის ყოფილიყო ბატონებო. გაიხარეთ. მოყვე. ხო. კაკომ გააკეთა ერთხელ პედსაბჭო და ამ პედსაბჭოზე გადის თქვენი კლასის დისციპლინის საკითხი. როგორ იქცევიან ეს ბავშვები და მართლაც რთულად მოსავლელები იყვნენ, იმიტომ რომ იყო 12 ბიჭი და ერთი გოგო. ბოლოს მე 13 ბიჭი და ერთი გოგო. ხო, 14 იყვნენ, 13 ბიჭი და ერთი გოგო და ესე იგი გამოვიდნენ ეხლა მასწავლებლები, აი საშინელებაა ამ კლასში შესვლა, ხო, ძალიან რთულები, ძნელად აღსაზრდელია სულ ყველა. საუბრობს სულ ყველა და მოვიდა ეხლა საცოდავი საწყალი კაკო ჩემამდე და მეკითხება, ქალბატონო მარინა, თქვენთან როგორ არიან? საოცარი ბავშვები. ამათზე უკეთესი კლასი არ არსებობს. მე ვახასიათებ ამათ და ესე იგი სახტად მიყურებს ყველა, რომ ესენი საოცრები როგორ არიან, მართლაც არ მახსოვს ჩემს ცხოვრებაში ჯემალიმ ჩაახველა მრავლის მეტყველად და აი არ მახსოვს რომ ამ ბავშვებს ჩემი რომელიმე გაკვეთილზე დისციპლინა დაერღვია თუ არა დამეთანხმებით აგერა ხარ. ვინ გაბედა? ვერავინ ვერ გაბედა. ვერავინ ვერ გა. მარინა მასწავლებელი გაკვეთილი იყო ხელოვნება. დიდი მადლობა. ლიტერატურა, ნამდვილი ხელოვნება იყო. გაიხარე. ზაზა მასწავლებლის გაკვეთილები მიყვარდა ყველაზე. კი. თქვენი ჯგუფის ვიყავი, მე მეტად მიყვარდა ზაზას გაკვეთილები. ფიზკულტურაზე მეტად. კი. 10 წელია სხვაობა ჩვენ შორის, მერიგე არა. ჯერ რაღა ისტორია რა უნდა გაინტერესო. სულ პროგრამაში იდგა თქვენი კლასი. ჯერ ისტორია უყოთ ახლა ჩვენ. აა ესე გვერდი გვერდ ვერ დაჯდენ. იტყვით რამეს. ესენი რატომ გვერდი გვერდ დაჯდნენ? მესამე შეხედე, ეს ამათი კანდიდატი უნდა ყოფილიყო, წესით გადავარჩიე. აა ესე ეგ დაგვიანებული ამბავშია. დოდო გისმენ ძმა. ჩვენი ბრალი იყო. აბა უსვათ. ჩემი პაპკა, რა მესამე კლასში რო ვიყავით, რა ვიცი, თუ ვინმე წიგნი ქონდა. შავი პაპკა ქონდა რა. არა, ყავისფერი იყო გეშლება. ყავისფერი. ჩო იმას ჩოუტენია წიგნები შიგნი და ოდნავ კანები გაღებული და შემოუდიან თავს და კაროჩე კანები გეიღება და თავში ეცემა. გათვლილი იყო გავარდი, ჩვენ უნდა მოყვეს. არ ვარ მე შიგნი შესული, კაცო, მაგ ვინმე ცოტა იყო ხულიკები შენნაირი. გეიღო კანები და კაკოს მოხვდა ჩანთა თავში და შენც იყავ უნდა ამ დროს არ ვიყავი შენ ამ დროს შემოვედი მე. ჩანთად ერთად ყაროსბეგზე. რომ მოარტყა წიგნი. მე რომ ვიტრიალე. რომ ატრიალა მე ვედი ასე გადასახვევში მიწაზე ბოლოზე. მეთქვი სად ვარ აქ? კაროჩე არ არსებული იყოს, ო საღამოს ჩამევიდა სახლში. სახლში ჩამოშეკდა. ჩამევიდა სახლში. იმის გამო კი არა რომ ეთქვა. ზუსტად მე შემაშინა ალბათ რა ვიცი. ვიღაცა ალბათ იქნებოდა დაახლოებით 10 საათი, იძახის ჭიშკარზე გავხედე კაკო მასწავლებელი, კაკო მასწავლებელი და დღეს ეს თემა მოხდა, მეთქვი უეჭველი მაგის ზამევიდა. ეს ახლა უეჭველი ზამბეზუმი მაქვს გვერდებში თუ კი რამე რა ვეთქვა. დალია სამი ჭიქა ღვინო, ნუ წევიდა. არა ეს მიხვდა, ეს შენ საკმაოდ ხო. всё, კი, ხო, ეს შენ ხომ მივხვდი რომ რატომ? ერთ ელემენტარული, მაშინ შიშიც იყო, ზო მასწავლებლის და ხათრიც იყო და რიდიც იყო. იცი, ყუთი რო დააჭრა თავზე რომელი იყო? კი, მაგის უჭირდა. კაროჩე ზარი დაირეკა და ეზოში თამაშობს გურც არა ეს იყო. არა მოდის. იმენა არ ე მაგი არის ყველაზე მეტი კაი ახაც რო იყოს შემორჩენილი, მაგრამ არა არის შემორჩენილი მასწავლებელი. არანაირად არ აინტერესებს ბავშვებს. არანაირად, ხო. მერე თავზე ახლა რო ახლა რო ისე გალახო. ჰა, ილაყო. არა ვიო ასავლე. აბა, რიად პატივს და გაგიმარჯვოს მამუკა გაგიმარჯვოს, რათო გაგიმარჯვოს, ნოდარი გაგიმარჯვოს რა. თქვენ გაგიმარჯვოთ. აი ჩვენი ბაიას და თამუნების თამადობით ჩვენს კლასს გაუმარჯვოს. ეხლა დღევანდელ დღის სადღესდრო ვთქვი, მაგრამ ეხლა მინდა მთლიანად თქვენთანგაც მოვიფირო რა. ჩვენი კლასი სადღესდრო მინდა შევსვა და არ დაგვავიწყდეს, ცალკე აღარ ვიტყვი, აი კიდევ რამოდენიმე იყო, რომელიც დღეს ჩვენ გვერდით არ არის. ლაშა იყო წითაძე, მამუკა გულავა. ცოტა ხანი. კი ბატონო, არ გამოგჩეს. ბადრი? ხო, კი ბატონო, გობაქიძე ის ეთერიც იყო, ეთერიც იყო და კი ბატონო, ყველას გაუმარჯოს რა, აი ჩვენს კლასს გაუმარჯოს რა, ჩვენს კლასს გაუმარჯოს ჩვენი ქალბატონების თამადობით რა. ჩვენ კლასს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! სად აუ შენ უარ ხან ორი გოგო გვყავდა, ხან ერთი. არა, ამ გოგოებზე ვიყავით გადაფარებული, იმიტომ რომ ამდენი არასდროს არ მახსოვს რომელიმე გოგო გაგვებრაზებიოს. არასდროს არ მახსოვს. გახსოვთ რომ არ გაგაბრაზეთ რომელიმე. ჩვენ მართლა დაძმასავედ გვიყვარდა ერთმანეთი. სულ გვიყვარდა და კიდევაც გვიყვარს. გაგვიმარჯოს. მე მახსოვს კიდევ ერთი რაღაცა. ერთხელ შენ არ იყავი. ერთი რაღაცეები დავაშავე და საქმე რჩევა არა ჩვენზე ამტკნარი მაგარი საქმე რჩევა და თამუნა წეიყვანენ სამასწავლებლოში. და თამუნა ვერ გატეხეს. მახსოვს თამუნა? თამუნა ვერ გატეხეს და დაჟე მოხდა სიტუაცია ამნაირი. თამუნას მერე სახლში ხომ მევიდა და დედა ელაპარაკა სახლში რომ კიდე რაღაცა პატარა იყო იქაც ვერ გატეხა. თამუნა იყო ჩვენი კრიშა. არა. როგორც ესე იგი აი ამბობდა ხოლმე რა ოლია მასწავლებელი რომ აი თამუნასაც კი ვერ მოუხერხებ რა, რომ სახლში რო ვატკბები და ძალიან მაგარი ჯგუფი ყავდა. და შენ თამუნა მახსოვს ხარ? ყველას. გეფერებით რა, ნოდარი. ყველა ძალიან მიყვარხართ და ეს ამხანაგობა ჩვენ გვგროვა და ეს უძლიერესი მეგობრობა მოგვთხოვა და ბოლოს იყვირა ჩვენმა მეგობრობამ. მაგრად იყავით, კარგად იყავით და თქვენ ლამაზ ოჯახებთან ერთად თვითონ ვიყავით ყოველთვის. მე მიხარია დღევანდელ დღეს, რომ თქვენ ჩვენ გვერდს ხართ და თქვენ უნდა დალამაზეთ. თქვენ მეუღლეებს მოვეფერები ბატონო ჩვენ ერთად გავიზარდეთ და ერთმანეთს ვართ. ეხლა რომ ძალიან თბილი დედმამისული და ძმაკაცური და მეგობრული ურთიერთობა გვქონდა და მიხარია რომ ასეთი ლამაზი დღე დღეს და თქვენც რო ხართ ჩვენ გვერდში. გაგიმარჯოს, ჩემო ძმა გაგიმარჯოს. გენაცვალე და ჩვენ გულში ხართ ყოველთვის და ყოველთვის გავატაროთ ასე ლამაზად ჩვენი ცხოვრება. გავიგე რა ილაპარაკეს, მაგრამ მე მინდა აი ეს საყვარელი ხალხი დავლოცო, ზემო ტატიკო. ეს არის, რა ვიცი რა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ზეიმი ამ სიყვარულის და ამ დიდი მონატრების და მე მინდა ჩვენი გოგოების, ჩვენი დამუნების, ბერის დამადობა, ჩვენი ბიჭები, თავიანთი მეუღლეები თქვენ დაგლოცოთ და გახარება და ბედნიერება მინდა უსურვო და ის დიდი სიყვარული ჩემო დათქა, რაც ჩვენ ამ წლის მანძილზე დავაგროვეთ და დღეს აგერ მოვუყარეთ თავი, ეს არის ჩვენი გამარჯვება და ამ გამარჯვებით გვატარებს ღმერთმა დიდხანს და დიდხანს. გაუმარჯოს, დაგლოცავთ გოგონებო, გენაცვალეთ. თამო გაგიმარჯოს. ნოდო გაგიმარჯოს. კლასის სადღერძელო იყოს, მამო. გაუმარჯოს ჩვენ კლასს. მოდი ნოდო ახლოს. ეს იყო არაჩვეულებრივი სიყვარული, რაც ჩვენ ბავშვობიდან გამოყვა. ასეთი დღეს აღარ ხდება და ისინი რო რამეც გავაბიჯებთ და წამყვანები. მართლა აღარ ხდება. დღეს ასეთი კლასები აღარ არსებობს, ასეთი სიყვარული აღარ არსებობს. გაგვიმარჯოს, დალოცვილი ვიყოთ ჩვენი ოჯახებით, ჩვენი მონაპოვარით, ჩვენი შექმნილით. გენაცვალეთ, შემოგევლებ ჩვენი კლასის მანდილოსნების დამადობით ჩვენ კლასს გაუმარჯოს. უერთდებით გიორგი კვარაკვახიძის სადღეგრძელოს. უერთდებით ამ დიდ სიხარულს და დიდი მადლობა, რომ ჩვენც ვართ ამის თანამონაწილე. ესე იგი, ჩემი მეუღლე აღმოჩნდა, რომ თავიდანვე მარტო ერთი გოგონა იყო კლასში. კი გამიკვირდა, რომ შევუღლდით რაღაც ინტერესების სფეროები რო დავაკავშირეთ, აბა სპორტი რა გიყვარს და ფეხბურთი, ჭიდაობა და ბოქსიო. ასე მითხრა და მაშინ კი გამიკვირდა კაცო რა არის ეს და ეხლა მივხვდი ერთი ყოფილა გოგონა და ფეხბურთიო, ჭიდაობა და ბოქსიო, თურმე ახლა მივხვდი რაში ყოფილა საქმე რა. თავიდან შევშინდი, მე ვთქვი რა ხდება, მაგრამ ეხლა დავმშვიდდი, რომ მიზეზი ამოვხსენი, მიზეზი. ხო, მიზეზი თურმე რა ხდებოდა. აბა გაგიმარჯოთ. გაგიმარჯოთ მრავალი უბილეს და ბედნიერ დღეებს დაგასწროთ ღმერთმა. ნამდვილად, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ, კიდევ ერთხელ ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია, რომ ამ გარემოში ვარ დღეს თქვენთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ 25 წლის ბანკეტის შეკრების დღესასწაულს, ესე რომ ვთქვათ და მინდა რომ მრავალს დაესწროთ ბედნიერებას და წარმატებებს გისურვებთ. What did you say? You know what I say? ეს კი ამ სიმღერას უსმენ ჩვენი ოლქის მგზავრ და შევარდ სიმღერის თავს და გილოცავთ. ისეთი მოსწავლეები ვართ, ჩვენ როგორ წარმოგიდგენია ჩვენ მასწავლებლებს. ძალიან მაგრები. ერთი 10 წელი ვაცადე, მე ნახე ვაფშე რა მაგრები ვიყევით. დარწმუნებული ვარ რომ მაგ ვაცადე კიდე მასწავლებლები ვართ ჩვენ. მადლობა გიო. მადლობა დოდა, მადლობა. მადლობა გაგო. ყველანაირი კაი გვაქვს ყველი. კაი კაცი ხარ, მაგარი. ნუ მეთქი ჩემი ჭექა. მოდე ვიტანო. ოპერატორი ვარ, იმპერატორი ვარ. ყველაფერი მოსწავლე ვარ, რა ვარ, მეგე. მადლობა გელაპარაკე. თაობები და თაობები და კიდე რამდენს აღზრდით და რამდენს არა, მადლობა გაგო, გენათვალე. დიდი მადლები ხარ გენათვალე. ქვეყნის წინაშე დიდი ვალი გაქვს. ვერ არ მაგით. დიდ ამბავს წევ ქვეყნის წინაშე. ბიჭებო წინ, ბიჭებო მობრძანე. მე ბოლოს, მაგრამ ხوار სამგზავრო ვარ და მინდა რომ სულ ბათუმში ბიჭ. საპასუხისმგებლო საქმიანობა გადაიქცია და მადლობა ჩვენთან ერთად კიდევ გავლოცავთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს გვერდით, ჩვენ სიყვარულში იყვნენ და აი ეს სიყვარული ჩვენშიც დანერგეს და რაღაცნაირად ჩვენც ვცდილობთ, რომ გავაგრძელოთ და ბევრი ლამაზი თაობა აგეგზავნოთ და გახარებული გამყოფოთ ღმერთმა. შეიძლება მოგცეთ, განძლეობა მოგცეთ და გახარება მოგცეთ ღმერთმა. რას ვიწყავ სულ Yes, because რაღაცა შეიძლება ყველა პროფესორი და ყველა დოცენტი არ გამოსულიყო და ვერც გამოვა, მაგრამ აი რაც ყველაზე მთავარია ვისწავლეთ თქვენიდან ის, რომ ზრდილობა, პატიოსნება და სტუმართმოყვარეობა, შრომა და ადამიანის პატივისცემა და დაფასება. ეს ყველაფერი თქვენი დამსახურება არის. ყველაზე მეტ დიდ დროს ალბათ იყო და მშობელი შეიძლება გადაგებული იყოს სამუშაოდ, მუშაობდი სადმე, ყველაზე დიდ დროს თქვენთან ვატარებდი, თქვენ დავსწავლობდით. აი ხანდახან ვიტყოდით ხოლმე, ვაიმე რამ მკაცრი მასწავლებელია, მაგრამ მე მახსოვს ის, რომ თქვენიდან აი მარინა მასწავლებელს ვიტყვი, პირადად ამ ადამიანზე ვისაუბრებ ამ წუთში, რომ აი რო შევიდოდა იქ, ხო და აი ეს ბავშვებს რა მოუხერხოთ, რა უყოთ, რა აქვთ ამ ბავშვებს, რა ჭირთ ამ ბავშვებს, და ანგელოზივით ბავშვებია, სულ ასე საუბრობ, აი და მერე გვიკვირდა ხოლმე, ბიჭო, რაღაცა აქ სხვანაირადაა საქმე, იქ სხვანაირადაა საქმე და ეს სიყვარული იყო და ეს ადამიანი იმას უყურებდა ჩვენში და ისე გვზდიდა, როგორც ადამიანები უნდა, აი გადახედავ ჩვენ ჯგუფს და მართლა ყველას გეხუტუნეთ ბიჭებო, ყველა მართლა ლამაზი ქალვაჟები აგვიზარდეთ, გოგოები მცირე ვქნათ, მაგრამ უღრმეს მადლობას გეტყვით რა ყველას. მადლობა მართლა. ტაკო ჭუმბაძეს კიდე, რა ვიცი, იმ მამაკებს ვერ მოვიწყებ და ყველას მოკლედ. მე მინდა დიდი პატივისცემა გამოვხატო ჩემი მეუღლის მასწავლებლების მიმართ, გაგლოცოთ, გაგეგრძელოთ და აღვნიშნოთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი პროფესია გენეტიკურად ადამიანში, რომ. სწავლება ერთი ადამიანის მიერ ცოდნის და გამოცდილების მეორე ადამიანის მიმართ გაზიარება და თუ რამე კაცობრიობის განვითარებას შეუწყო ხელი უძველესი ისტორიის პერიოდიდან მოყოლებულად, ეს არის ის უნარი გენეტიკურად ადამიანის, რომ მას აქვს სურვილი იმისა, რომ მან მისი ცოდნა გამოცდილება გაუზიაროს დანარჩენ ადამიანებს და ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, რომ ამ უნარის გარეშე ადამიანი კაცობრიობა რამდენს მოანდომებდა ხელახლა რაღაცეების აღმოჩენას, რომ ყველას ეს თავისთვის დაეტოვებინა, წარმოუდგენელია. ამიტომ ძალიან ძვირფასი პროფესიის ადამიანები ბრძანდებით და გვიცავთ რა დღეზე. მადლობა. აი სიკეთე გამარჯვება რომ უშავთ, ისანი იყავით, გამოცდილი იყავით. მინდა რომ ყველა მადლობელი ვართ ჩვენი გალამაზებისთვის, მადლობელი ვართ ჩვენი დალაგებული სიტყვისთვის, რომელიც ის პატიოსნობა გვასწავლეთ და ის ადამიანობა გვასწავლეთ. ჯერ პირველი მშობელი იყო და მეორე თქვენ იყავით, რომ ეს ყველაფერი გავაკეთეთ. ჩვენი ცდილობა, ჩვენი პატიოსნობა, რასაც აღვაშენეთ, თქვენი დამსახურება ამას ყველა ველაპარაკე. ჩვენ პედაგოგებს. თქვენის დამატებით ყველა ვინც მე იყო ჩვენს ანსამბლში წვლილი ყველანი მხარს გაუყვარდ. ჩემო ზაზა. ზაზა მასწავლებელო, მარინა მასწავლებელი. მე მინდა რომ დალოცვილი ბრძანდებოდეთ. ჩვენი ახალგაზრდა მასწავლებლები ხართ. ჩვენ შეგვემარა ცოტა ასაკი, მაგრამ თქვენ ჩვენი ახალგაზრდა მასწავლებლები გენაცვალე, როგორი კომპლიმენტი გენაცვალე, ჩემო მე მინდა რომ ბედნიერი იყოთ ყოველთვის თქვენს ოჯახებთან ერთად და იამაყოთ თქვენს მიერ აღზრდილი თაობები. მე ვამაყობ, რომ თქვენ ჩემი მასწავლებლები მე ვამაყობ, რომ ჩემი მოსწავლეები იყავით. ჩვენ უნივერსალურ ადამიანებად აღვზარდეთ. ასე რომ ვთქვათ, რაღაც კონკრეტული ერთი მიმართულება ჩვენთვის არ მოგიციათ. ჩვენ ვიყავით უნივერსალური თაობა, უნივერსალური მასწავლებლების აღზრდილი. დღეს ასეთი რამე აღარ ხდება. გალოცვილი იყავით, ბედნიერი იყავით და კიდევ განაგრძეთ და ბევრი თაობა აღზარდეთ კიდევ და კიდევ. გაგიმარჯვებთ, გალოცვილი იყავით. რატო უჯი რაღაც მასწავლებლის ყოფება მე არაფერი. ეს არის ჩვენი ბედნიერება, ეს არის ჩვენი დიდი უფლება, თქვენი სიყვარული, თქვენი გაცემა, თქვენი აი ეს დიდი დამოკიდებულება, რომელიც გვაცოცხლებს, არა როდეს გვაბერებს და მუდამ საქმის სამსახურში და საზოგადოების. რომ უტევი. თქვენი მთავრობის რა არ ვბედნები, უბრალოდ ეროვნული იყო. მიდის და გვარებთან დაკავშირებულია. ხო და ამ ეჭაიო. რა ფოთე იყავი რატომღაც ფიქრობენ, რომ მომერევიან. მე კი კვლავ მგონია, რომ ისევ ბავშვი ვარ, გოგო ვარ, რომელიც სულ ბედნიერია. ბაგეზე ღიმილიც მუკავს და ღიღინებს, თვალებში ოცნების სხივები კრთებიან, ვარდები ყვავიან სულში და გახსოვდეთ, ვარდები უდროოდ არასდროს ჩკნებიან. ჩემი სულის და თქვენი სულის ვარდებს დავლოცავ. მადლობა დღევანდელი დღისთვის. სკოლიდან, ჩვენ სადაც სკოლაში ვსწავლობდით, იქედან გადასული ბავშვები, რომელ სკოლაშიც არ გადავიდნენ, გინდა კოლეჯში, გინდა ნიჭიერთა სკოლაში, სადაც ყველა იყო გამორჩეულად კარგი. ყველა. შეიძლება სკოლაში ვერ იყო მთლად კარგი და მაგარი, მაგრამ სხვა სკოლაში რო გადავიდა, ყველა ძალიან ძლიერი იყო. იმიტომ იყო ძლიერი, რომ იქ იყო ერთი უბნის, ერთი სოფლის სითბო, სიყვარულის დილობა და ჩვენ მართლა გაგვზარდნენ მასწავლებლებმა, მართლა გაგვზარდნენ, მართლა ძალიან ბევრი რაღაცა გვასწავლენ და ოჯახშიც გვზიდნენ მასწავლებლები უფრო და უფრო გვიმატებდნენ და დალოცვილი იყვნენ და ჩვენი იმ პირველი მასწავლებელი, ნორა მასწავლებელის ხსოვნა არ დავიწყება იყოს. გაანათლოს ღმერთმა და ყველა იმ სკოლიდან გარდაცვლილი მასწავლებლების ყველას ხსოვნა არ გავიწყება იყოს. ეგ სკოლა უნდა იყოს სანამ ეს სამყარო იარსებებს. მიდღემში უნდა იყოს. წარსულების ხსოვნა არ დავიწყება იყოს და ცოცხლები ვინც ახართ, დიდხანი იცოცხლეთ და სულ კარგად და კარგად იყავით. ყოველთვის რო ბაღდათში ყველაზე მაგარი სკოლა და ყველაზე წესიერი, მოწესრიგებული ბავშვები იზრდებოდნენ მანდ. მე ეს შემიძლია რომ ვთქვა. და თავსაც დავდებ მაგაზე. გაუმარჯოს ჩვენ ჩემთვის არ ჯერავს მაგ იმარაში. გარდაცვლილ მასწავლებლებს თუ ვინმე არის გარდაცვლილი ჩვენი სკოლიდან ნორა მასწავლებლის სამადო. ნამდვილად ჩემო უნდა არის ჩვენი პირველი მასწავლებელი, ნორა მასწავლებელი იყო, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა ერთი წელი. აა თუ მე იცი როგორ ვთქვა. რავი. ჩემო დავით, ჩემო მეგობრებო, ნორა მასწავლებელი იყო ძალიან ალალი, თბილი, გულით, სულით და ტკბილი მასწავლებელი და რავი, თუ რამე პირველი მოსაგონარი, პირველი გაკვეთილი ჩვენი ნორა მასწავლებელიდან გვახსოვს, ჩვენ და გვიხარია იმის გახსენება. ღმერთმა გაანათლო ჩვენი ნორა მასწავლებელი, მას ყავდა კიდევ კარგი განსაკუთრებული კაკო მასწავლებელი მეუღლე, რომლიდანაც შეიძლება ჩვენ მათემატიკაში თუ რაღაცა ვიღაცები რაღაც მომენტში რაღაცა ძლიერებას ვგრძნობ თავს, მისი დამსახურება რაღაცა რთულ განტოლებას, ამოცანას ისე მარტივად დაგვიხაზავდა ამ მოშივეგულ ბავშვებს და ხაჭაპურის სახით, იმის სახით მარტივად აღვიხვამდით მერე ყველაფერს და მოდი ჩვენ კაკო მასწავლებელის მოგონება ყოფილიყოს. ნორა მასწავლებელის მოგონება ყოფილიყოს და კიდევ ვინც არიან გარდაცვლილები ჩემო მეგობრებო, ყველას მოგონება ყოფილიყოს. საცხოვლო მასწავლებლებო, თქვენ დიდხანი იყავით. რათა გაგეზარდოთ კარგი თაობა, კარგი ადამიანები და მაგრამ თქვენი დიდი დამსახურება ქვეყანაში, რომ ასეთ ლამაზ ბავშვებს ვზრდით განათლებულებს და მე მიხარია, რომ თქვენი სახით ჩვენ ვიყავით თქვენი მოსწავლეები და გენაცვალეთ თქვენ სულ ყველას. გაუმარჯოს, ნამდვილად გიო. კარგი საძირძელოა, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვახსენეთ ქალბატონი ნორა, რომელმაც აი არ არის იოლი პატარა ბავშვისთვის შეგუება ზოგადად სკოლის და იმ ადამიანმა იმდენი გააკეთა, შეგვაყვარა ჯერ სკოლა, მერე ერთმანეთი და რა თქმა უნდა სწავლა, განათლება და მერე გავყევით ამ ყველაფერს და ეს არის დაფასება და დამსახურება, რა თქმა უნდა, იმ ადამიანის, ვინც ეხლა გარდაცვლილია და ჩვენ გვერდით არ არის, თორა ცოცხალი რო იყოს, რა თქმა უნდა, პირველი ის ადამიანი იქნებოდა ჩვენ გვერდით და მოგონება იყოს მისი და ვინც არიან კიდევ გარდაცვლილები, ყველას მოგონება და არ დავიწყება იყოს. ნათელში ამყოფოთ ღმერთმა. ზაზა, ქალბატონო მარინა გაგლოცავთ. გახარება და ბედნიერება მინდა გისურვოთ კიდევ და კიდევ. და გისურვოთ ის, რომ აი ეს ამაგი, რაც აი ჩემმა გიორგიმ სწორად თქვა, რაც პედაგოგს უნდა ჰქონდეს და მე ვფიქრობ აქვს, მაგრამ კიდე მეტი უნდა ჰქონდეს, ყოფილიყოს ყოველთვის და დაფასებული ყოფილიყოს თქვენი პროფესია და მადლობელი ყავდეთ ის ადამიანები, ვისაც გაზრდით და აღზრდით კიდევ და კიდევ ათი და ათი. გაგიმარჯობთ, დალოცვილი გამყოფოთ, ღმერთმა და შეგძლებოდეთ, შეგაძლებინოთ უფალმა კიდევ მრავალი წელი. აგეგზადოთ მაგარი, კარგი, ლამაზი ქართველი თაობა და ზაზუ, მთელი გეომეტრია, ალგებრა, ფიზიკა, მათემატიკა. ძლიერი ვიყავი და. ყველაფერი გამოვიყენე მაგი რომ ან შემედოდა. ახლა შენიც, რა ვიცი. მიდი აბა. მაგიდა უნდა გავაცარი. რთული მომენტია, რთული მაგიდა უნდა გავაცარი. ზაზუ, მე აქედან შევედი და მაქედან ჯობია გამოსვლა. უნდა წააქციო დიაგონალზე, ზაზუ. მე ვიზამ ისე. მოდი, ფერი შეზო. მიდი, დაიჭირე ეს ხეში. ჩვენი დავითია დოგიშოლეს. ვინ ამას გააბოჯა საქმე, იმან უნდა გამოაკეთოს. აბა, მაგი ეკუთვნოდა. არ გამოვიღე? მალხას შვილებს გაუმართო, შვილებს დაგილოცავ. ჩემო თამუნა, ყველას დაგილოცავთ შვილებს რა. ამ ცხოვრებაში ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება შვილი არის და თითოეულ თქვენთაგანს გისურვებთ შვილის ბედნიერებას. ღმერთმა სასახელო მომავალი მისცეთ და გამოდგობოდნენ პირველ რიგში თქვენ და ქვეყანას და ისე ღმერთმა ისე ქნას, რომ რა ვიცი, მსოფლიოს გამოდგობოდნენ რა. შვილებს დაგილოცავთ რა. ზუსტად არ ვიცი ვის რამდენი შვილი ყავთ, მაგრამ ვიცი რომ აი უმრავლესობას ყავთ და ყველას გაუმარჯოს. თქვენ შვილებს გაუმარჯოთ ჩემო მეგობრებო. ყველაზე პატარა. მამიას სამი ბიჭი ყავს. მამიას. სამი ბიჭი ყავს მამიას, აქედან დავიწყე. ჩემი სახა დაუვა ჩემი გოგოები. და არ ჯობია, 10 ბიჭი არ ჯობია. ყველაზე პატარა ყავს ეხლა ზაზას რა. ყველაზე პატარა, ზაზას პატარას თავადობით, არა მაგრამ შვილებს გაუმარჯოთ ჩემო და შვილებს დაგილოცავთ ყველას. ნოდარი, შენ 17-18 წლის ბიჭებს გაუმარჯოს, ძმაო. უბრალოდ ჩემ მეგობრებს, კიდე ჩემ მეგობრებს, ჩემ ჩემს ბა და სულ მალე გამოეცადოთ ეს სიყვარული, რომელიც სულის სიყვარულია და მამობის თქვენი შვილები ნაცვებია. უშველებელი შვილები რო ყავთ. სამაყო შვილები. ნანო გავიცანი წელს. ბიჭის პრინციპში წელს გავიცანი. არა, ბიჭი, სამი, ოთხი შვილი ხო არ ყავს იმე ჩემი მგონი. ოთხი. მე და მამულ ლიდერობ. მე ორი ბიჭი მყავს. 11 წლის და 6 წლის. მე უნდა მელაპარაკო ყველაზე უფრო ჩემი შვილი. თქვენ შვილი რამდენი წლის ბრძანდება უკაცრავად? აა, კი, ნამდვილად 21. მეს მეორე კურსზე თუ მესამეზე? თამარ, მეორე კურსზე თუ მესამეზე თქვენ შვილი? მეოთხეზე. მეოთხეზე. ვაიმე. მე ჩემი შვილი არ ვიცი რომელ კლასშია, რო გითხრათ სიმართლე. გაგილოცავ ყველას კი შვილებს, სულით და გულით. ესე იგი, აი რა მიხარია, იცი? აი 13 ადამიანი, ახლა ყველას ვერ დავთვლი, მაგრამ 13 ადამიანი ვარ ცოცხალ. ძალიან ბევრი ვარ და აი არის ძალიან ბევრი შვილი გვყავს. ბევრი შვილი გვყავს. 2 3, მაგრამ გიორგის ახალი დაწყებული და ვიცი რა გაჩერდება. იგივა ორზე, სამზე. ცოლობას და გენაცვალე. გენაცვალე, ძმა. მე თქვენი მჯერა, კანონო გავიგე ერთს კიდე დავამატებ. აგერა ჩანაწერში მოხდება მერე ვაგი და არ შერცხვე ისეთი სიტყვა არ შერცხვე. მართალია, მთავარია უფლის წინაშე ვიყოთ მართალი. როგორ ნახე რა მაგარია. აქტები დაკვები ცხოვრება. საქმე. ყველა შვილი ყველა სასწაულია რა. შვილებს აგილოცავ. რა უნდა შვილებს აგილოცავ? ჩემო დავით, თქვენ შვილებს მოვამოწმე. ჩემო თქვენ შვილებს მოვამოწმე. და თქვენი გული ყოფილიყო თქვენ შვილებით ბედნიერი ყოფილიყო. გაგიმარჯოს აზა. გამო! ზაზა, ყველაზე პატარა შენი შვილია და ყველაზე დიდი ჩემი დის შვილი. შენ გენაცვალე შოტი, შენი შვილების დამალოცია, ბიჭო, გაიღო. გენაცვალეთ ბიჭებო, შემოგევლეთ. შვილი და შვილიერება არის ამ ცხოვრების მიზანი, არსი ძმაო და უფალმაც მაგიტო დაგვიწესა. წესი 10 მოგვავლინა ამ ქვეყანაზე, რომ ჩვენი ერი უნდა გავამრავლოთ, უნდა ვადღეძელოთ და მოდი ჩვენ შვილების დღეიძელობა იყოს, ჩვენ შვილების სიმრავლე იყოს და ჩვენ შორის იმას გაუმარჯოს, ვის პირველი ბებია და ბაბუა გახდება. სალოცველი იყო ჩვენი შვილები, ღმერთმა დაგვილოცოს და გვიღეძელოს. სიკეთე. ბიჭებო, თქვენც შიგადაში გიფიქრეთ. შიგადაში გიფიქრეთ, არ არის პრობლემა. ჩვენს სიყვარულს გაუმარჯოს, ჩახუტებას და ამდენი წლის მონატნებას გაუმარჯოს ნოდო. შეგენაცვალე, ჩემო დავითა, დავითა. მოდი შეგეხუტუნე. ჩვენ 25 წლის შეხვედრას გაუმარჯოს და ჩვენ ცხოვრება, ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს და მე არ ვიცი ძმაო შვილებს მისცავარ. ისე გამიხარდა თქვენი ნახვა და ისე გამიხარდა. ვისაც შენი ნახვა და შეხვედრა მე არ ვიცი ძმაო. რა ვიცი ბედნიერებისგან რა ვიცი შეიძლება სულ ყველას გენაცვალე. ან რატო ხდება ასე რომ რაღაცა 25 წლის მერე ბოლომდე ხო შეიძლება რომ შეგრებილიყავ, მაგრამ ხო ხდება. ბოლომდე ხო შეიძლება დავშორებოდით ერთმანეთს. ხო ეგეც შეიძლება. ბიჭო, მაგრამ ნოდო, მაგრად მივქარეთ ისე აქამდე. მაგრამ მიხარია რომ დღეს და იგივე თვალები ბიჭო, თვალები მთავარი ეგ მივქარეთ, ეგ მივქარეთ. ეგ მივქარეთ, ისე ეგ მივქარეთ რომ არ გავაკეთეთ, მაგრამ ხო გვიბრწყინავს თვალები? ბიჭო, დღეს ხო ბაზარი არა. რა მოდი აგე ბიჭო, აგე. მოდი გაუმარჯოს ჩვენ სიყვარულს, ჩვენ მეობა, ჩვენ კაცობა. გიო, თვალები მაჩვენე? გიო, შვიდი აქვს. დააფახურე. ზაზა, მოისენი ვაგი? აბა თვალები, თვალები. თვალები არის სიყვარულის გამოხატულება. მეუღლე თავის სიყვარული და გენაცვალე მეგობრებო, ჩემი ძმა. მოდი. მოდით შემოკარგებო, თქვენკენ მოგონებებს გავუმატოთ მე. მგონი იყო რა. თითოეულ თქვენთაგან კარგი მოგონება მაკავშირებს რა. აი ჩვენ შორის რაღაც რას ამბობთ ეხლა არ ყოფილა არც დაძაბული რაღაცა, არც გაუგებრობა, არც არაფერი რა. ისე გავიარეთ ეს პერიოდი, რომ კი არ მახსოვს, არც ერთ რაღაცა აი იოტისოდენ და რაღაცა. მამია, ეს გამოგვაჩერდა ჩვენ. მოდი. ასე იღებს ეგ. ჩემო და ჩვენ ასე აქ იქ და აქ. რანაირად მოგონებებს გავუმატოთ და მოგავიწყდეთ და ესე მყავს რა. ეხლა ვიხსენებით მამო. მოდავ წამოგინავებოდი რაღაცა ზოგი ძაღლი რო იყო, ზოგი მგელი, ზოგი ინდაური, ზოგი რაღაცა მამალი, მაგარი რაღაცა იყო რა. ღმერთმა იმის მამალი იყო რომ ეს გავნიცი 9 წელი მე არ მახსოვს, აი არც ერთ არ ყოველთვის იყო რაღაცა სულ სიკეთით სავსე პერიოდი იყო, სიამოვნებით სავსე პერიოდი იყო, დაძაბულობა ჩვენ შორის არ ყოფილა რა. არა, თუ რამე გვახსენდება, კიდევ გვახსენდება და დღევანდელ დღეს რამის გამხატუნება და მოდი ამ ყველაფერს გავუმატოთ, ჩვენ ტყილ მოგონებებს გავუმატოთ, რაო და დღევანდელი დღე ჩემო არა, ჩემო და მამუ ჩვენ ესე გავიზარდეთ პირველი კლასიდან მესამე კლასამდე. მე პირადად არ მახსოვს შენ და ჩხუბი, დაძაბულობა, ნუ დარესა, რაღაცა და მე მე არ აღარ ამაღესა. ჩემო ბატონო, ხო არის ასე არასოდეს ჩემო ყარა საზა მასწავლებელო საზა ჩვენ მოგონებებს გავუმატეთ. მე არ მახსოვს დედამიწის 9 წლის განმავლობაში ვინმესა მეჩხუბა. ღვაწა, თურმე საზის მეგობრებს ჩვენ ამ ხარაგებში ჩვენ აგერ კლასელებში ერთმანეთში ვინმე დაძაბულობა. და გიო ემა მე მგონი არასდროს არ ემა ყველა გაიცნებ და ყველას გეშევლება. ერთ ტყილ მოგონებას გავიხსენებ და ყველას გაგეცინება. არა, მე ვიძახი რას ისი ზაზა. წეხან. ვინმეს თუ მახსოვს ერთმანეთში. არავითარი. ერთმანეთში დაძაბულობა თუ მახსოვს. წეღან ველაპარაკებოდი პაატას და ხდება ესეთი რაღაცა. სკოლაში არის მშობელთა კრება. აა, მაგ თემა ვიცი. მშობელთა არ იცი შენ ეს თემა. მე ვიცი. მშობელთა კრება არის სკოლაში და მეცხრე კლასი, მეცხრე გამომთავრებელი კლასია და ჯემალია გვენდამრიგებელი. აქ ყველა კარგად იცი, რაღაც ჯემალის რო გული მოუვიდო და იმენა იყო სერიოზული თემა რა. ჯეიმალი ერთ უკვე წავიდა თემა და ნინო არის პაატას დედა მშობელთა კრებაზე. ეს მოусვენარი უნაირო იყო და კაროჩე გააყრეს წყალში ეგ კაროჩე. შეიქმნა ძალიან დიდი თემა რა. ეს სადაც თემა რატო იცი უკვე 7 გაკვეთილი დამთავრდა და 4 და უკვე 5-ისკენ თემაა რა. და მაშინ როგორ იყო ეხლა? და დღეს უკვე ესე არ შეიძლება. დღეს ეხლა ყველა მშობელს მინდა ესაუბრო ცალკე. ინდივიდუალურად. ინდივიდუალურად. მაშინ იყო ერთად გლანძღავდნენ, ერთად გაქცევდნენ. არ იყო ის დრო? მოწამეები კი რაღაც 14 ხარ თქვენ და 14 მშობელში პაატა გამოვიდა დამანგრეველი და ეხლა კულმინაცია რა არის? დამთავრდა კრება. მშობლები წავიდნენ სახლში, მასწავლებლები წავიდნენ სახლში და ბოლო თემა არის პაატას ყანა და ჩემი სახლი არის ესეთ სიტუაციაში ერთმანეთს უყურებთ. და თორემ ყანები არის მოუტრელი და ჩალა მოუტრელია. შეხედე რა ხდება, სადმელი ვწამე და გამოვედი გარეთ და გავხედე და ასე იძლევა ჩალები, რაღაცა ხდება, მე ვთქვი ახლა უეჭველია. ვიღაცა მაჩვია ახლა აი მაგივიდი რა. დავიკავე თოფქე და წავედი. აი ვეტყვი ჩემედი და ღელია შუაში რა, წყალი მოდის და გავხედე და პაატა. კაროჩე პურის ნატეხი უკავია ხელში, დედას გებისები, პურის ნატეხი უკავია ხელში, წეჯერი წიტველია და ბეჭებში ახადია პლასმასის ლენტის აბედი. ესე იგი მიუსწრია სახლში ნინოს რომ ამდენი თემა იყო და ამან პური ოუღია და მივედი და მოაყონეს და. ასე შობა ხო და თან მშიერი ბავშვი და ყურს მოწამს. ხო ასე იყო ხო? აი ეს იყო ყველაზე მაგარი. მეთქი კონსტანტინოვიჩ რა დაგიცომა ამბობს და თან ახლა ბოლო კიდე ბოლო. ერთი კვირა არ გასულა და მოდი ჯემან სკოლაში და იძახი და დაიღო კაკობეულება და აბჯანაძეებში ვარ დამატიჟებული. სად ხარ დამატიჟებული გამოვიდა მოაკვლევია რა გამიგო და არაო ჯემალი დახვდაო ჭიშკართან რაც ყოლა მამამისი მაგარი კაცი იყო და დღეს 3 საათზე წადივიო და შევიდე ხო. ბიჭო მეთქი რა ვერ მიდიხარ? მოკლევი არ ყვიე ლებისა მეთქი სად მიდიხარ ნებია. მისმერე გემო არა. მისმერე პულს გემო არ აი ეს იყო მთელი მოგონება და გენაცვალებთ. მოდი მაგრამ იცო ბევრი შეძლო იცო. მალა ჩვენ თქვენი მოგონების გამო ჩემო შოთი შენ აი შორიდან რას ხასიათდება არის ტკბილი მოგონება. არ გინახე არაფერი? და მოდი. ეს ჩვენ არის დღეს მაგიდას არის ჩვენი ტკბილი მოგონება. ჩვენი ტკბილი რამოდენიმე წლის მე რო შეხვდებით ეს ლამაზი დღე განხსნდება ჩვენ ერთ-ერთი ჩვენი ცხოვრების ერთ-ერთ ლამაზ დღედ. ყველას გენაცვალებთ ჩემო მეგობრებო. ყველას დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი ლამაზი საღამოსთვის და ასეთი ლამაზი დღეები მე პირადად მო უსურვებდი ჩემთან და თითოეულ აბა დათო იღებდა მაგრამ რა აქნევდა რუჯინას ხმალივით. აბა აბა ხმალივით იქნებ იქით აქეთ. მამუ შენ გენაცვალე შენი ჭირები. აიხარ მე. იო ჩემო თამადა. რას წარმოდგენ? ახლა შეხედე გიორგი მე რა უნდა ვქნა იცი? შენ გადამიღე მე ვიდეო ხო მახო. მე უნდა გავაკეთო ამის მერე ბანკეტ. ბანკეტ უნდა გავაკეთო ამის მერე მამუკას საფეხო. აუ რო კრავთ ეს არა ეგ ადე მოყოში. ჩვენ მეობა, ჩვენ კაცობა, ჩვენ ადამიანობა, ჩვენ სიყვარულს გამომაგებ, ჩემო მეგობრებო, კლასელებო, ჩემო საყვარელებო, ჩემო დებო და ძმებო. შორიდან კი არ ვიცი, შოთი შობა შექმნია დღეს აიხარე ბატონო. დარჩა მოგონებათა, მოდი ამ ლამაზ მოგონებას გავუმჯობესებთ. აიხარე. ერთჯერ და 100 წელი არ ექიმე და უმეტო. რომ ეს.